Dushetis municipalitetis gamgeobashi shemosuli aris tsetamtianetis samkhareo politsis tanamshomlebi საფინანსო დოკუმენტიცი სამუღების მიზნით 2008-დან დღეს მდგომარეობით. კონკრეტულად რა ინტერესებს როგორს? ფინანსური დოკუმენტაცია შესავლის მიზნით. ვერ გეტყვით კონკრეტულად ვიზე არის რამე საქმე აღზრული კონკრეტულ პირზე ვერ გეტყვით მაგას. რამე გადაცდომაზეა ლაპარაკი სამსახურებრივი? სამსახურებრივი ხო როგორც ჩემთვის ცნობილი არის სამსახურებრივი უფლებამოსილების გადაცდომაზე, გადამეტებაზე. კონკრეტულ პირზე არ ვიცი ვიზე, კონკრეტულად ვიზე. ვის ეხება ვერ გეტყვით. ესე დაახლოებით 9:00 საათის წინ 40 წუთის წინ დამიძახეთ ნამდვილის ოთახში შევედი, სადაც დამხვდით როგორც მათ განაცხადეს მცხეთის სამხარეო სამართველოს მთავარ სამართველოს თანამშრომლები, მათ თქვეს რომ უნდა ამოიღოთ 2008-12 წლის პერიოდის საფინანსო საბუღალტრო დოკუმენტაცია და ის როდესაც უკითხეთ ორი საფუძველზე ახდენენ ამ ამოღებას კონდა თუ არა სასამართლოს განჩინება ამ დადგენილება, მათ მიჩვენეს მცხეთის სასამართლოს განჩინება, ბილეთიც ნებართვა ჰქონდა დაწერილი, ამოიღოთ შესაბამისი დოკუმენტაცია. ეხლა მიმდინარეობს დოკუმენტების აღრიცხვა, ალბათ დალუქავენ და წაიღებენ ალბათ პოლიციაში. შესაძლებელი არაფერი არ არის. უბრალოდ ნომინაციას უკეთებს და ამოღების აქტი შედგება და წაიღებენ. დოკუმენტაცია რა უნდა? ჩარჯები და გაგზავნება. ეს ძალიან.